გამარჯობა პირდაპირ ეთერში ახალი ამბები 17 საათზე მე თუნაინც პირველი ვარ საკადრო ცვლილებები და სკანდალი თავდაცვის სამინისტროში შერეგებული ძალების თადარიგის ოფიცერი სოციალურ ქსელში ვიდეო მიმართოს არცელებს სადაც სკანდალურ ფაქტებზე ყვება ვიდეოს ავტორი ავიაციისა და საჰაერო თავდაცვის მაღალ თანამდებობებზე სერგო ნინოასა და გიორგი ცაბაძის დანიშნას აპროტესტებს მისი თქმით ყოფილი და ახლა კვლავ მოქმედი მაღალჩინოსნები ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების დროს ჯარისკაცებზე პოლიტიკური ნიშნით ეწოლას ახდენდნენ სამწუხაროდ საქართველოს შეიარაღებულ ძალებში კერძოდ საჰაერო თავდაცვის და ავიაციის მიმართულებით წამყვან თანამდებობებზე ეს არის ძალიან წამყვანი თანამდებობა დაახლოებით ეს არის სარდლის პოზიცია და ცოტა ქვემოთ დაინიშნა სერგო ნინუა და გიორგი ცაბაძე. ესენი არიან ნაციონალური მოძრაობის კადრები, რომლებიც 2012 წლის არჩევნების დროს აგინებდნენ პირად შემადგენლობას დედას. მწყობრში ახევდნენ სამხედრო ნიშნებს პირად შემადგენლობას მუნდირიდან. შეერაღებულ ძალებში აი ამ კანდიდატურების წამოწევის გამო პირადი შემადგენლობა იმყოფება ტერორში დამიკავშირდა უამრავი შეხმიანება მაქვს უამრავი პირადი ისტორიებს მწერს ძალიან ბევრი ისინი მოითხოვენ საზოგადოების გვერდში დგომას დაცვას ჩვენ მომავლის ხედვაში გარკვეული ხედვა გაგვაჩინია ავიაციის გამითარების და საჰაერო თავდაცვის როდესაც ჩვენ შევისწავლეთ საკითხი ბატონ ნინოას აქვს და ჩამოყალიბებული აქვს ის ხედვა რომელიც აბსოლუტურად თავსებადი არის ჩვენი პარტნიორების მიერ შემოთავაზებულ ხედვებში ჩვენ გავიარეთ კიდევ ვიძახი რამდენიმე კანდიდატურა მაგრამ არჩევანი გაკეთდა ბატონ სერგოზე ზუსტად იმ კრიტერიუმების გათვალისწინებით ჯერ ერთი ის რომ ის არის სამეთაურო საშტაბო კოლეჯში დამთავრებული ქართული სამეთაურო საშტაბო კოლეჯში დამთავრებული ოფიცერი და აქვს მას კარგად გაწერილი და ჩამოყალიბებული ხედვა ავიაციის განვითარების